Ջանդացուա սախմցիպոս պրիորիտետի դա դախարջուլի 7 միլիարդի որիատաս տորմետիցելի շեմդեք սախմցիպոմ տանամուկալակե էպիս ճամտելովիս դասացարովատ առերթի ումնիշնովանեսի պրոյեկտից ամոյիցխով։ Սերվիսի խել միսացտոմի գաղթա, գայիզարդա սոցիալուրադ განსაკუთრებით ბავშვთა ონკოლოგია არის პრიორიტეტი ჯანდაცვის სამინისტროსთვის. ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური პოლიტიკა უკვე ჩამოყალიბებულია. ონკოპაციენტი ბავშვების მკურნალობის დაფინანსება, რომ სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, ამას გუშინდელი გადაწყვეტილება ადასტურებს. პრემიერის ინიციატივით მძიმე დიაგნოზის მქონე ბავშვებისათვის საზღვარგარეთ მკურნალობის გარდა ცხოვრებისა და მგზავრობის ხარჯები ანაზღაურდება. ამისათვის კი ბიუჯეტიდან 30 მილიონი ლარი დაიხარჯება. მძიმე დიაგნოზის მქონე ბავშვების სრულად დაფინანსების პარალელურად სამინისტრო აქტიურად მუშაობს ქვეყანაში. Ბავშვთა ონკოლოგიური სახელმწიფო ცენტრის შექმნაზე, სადაც ერთ სივრცეში იქნება სამედიცინო სერვისის სრული სპექტრი, როგორც დიაგნოსტიკური, ისე სამკურნალო კუთხით. საქართველოს კლინიკებშიც დაიწყება მუშაობა იმისთვის, რომ ჩვენი ქართველი ექიმები უცხოელი სპეციალისტების დახმარებით შეიძენენ იმ უნარჩვებს, რაც მათ ჭირდებათ იმისთვის, რომ ბავშვებში მართონ ძალიან რთული პრობლემები და ტექნოლოგიური ჩარევა განახორციელონ იმ გვარი, რაც დღეს ჩვენთან შეუძლებელია. ქვეყნები, რომელთანაც ჩვენ თანამშრომლობთ, არის ისრაელის ხილოვის კლინიკა, ესპანეთის კლინიკა, ასევე თურქეთის კლინიკები. ჯანდაცვის სამინისტროს კიდევ ერთი მაღალბიუჯეტიანი პროგრამა შაქრიანი დიაბეტით დაავადებული ბავშვების მკურნალობის დაფინანსებას მოიცავს. სახელმწიფო ბიუჯეტიდან 30 მილიონი ლარით ფინანსდება შაქრიანი დიაბეტის მქონე ბავშვებისათვის მედიკამენტები. უზრუნველყოფილნი არიან სახლში გლუკოზის უწყვეტი მონიტორინგის სისტემები და სენსორებით, სპეციალიზებული ამბულატორიული და სტაციონარული მომსახურება, საანალიზო ტექნიკური საშუალებებით უზრუნველყოფა, ენდოკრინოლოგის კონსულტაცია, მეთოლყურეობა და სხვა. Ai să te confortabiluri situații și cu naro bășeps, și să zile belia celi zăci urger, upasot ca ugetes, amocule am credulo bisharis, și ce moțme ba, roari os, retinopatia diabetul, ganuitare buli, roada operația la zdaci de ba, am bășeps upasot uget de ba, am bășeps tu avari de ce în gartul meu, sma tehnebat, ჯამთელი, ხანძლივი, დაავადებების გარეშე, მომავალი. Онкологиისა და შაქრიანი დიაბეტის მქონე ბავშვთა პროგრამების გარდა ჯანდაცვის სამინისტროს სოციალურად დაუცველი ბავშვებისათვის ფულადი დახმარების პროგრამა საფინანსებს, რომელიც წლიდან წლამდე იზრდება. პროგრამის საერთო ბიუჯეტი 465 მილიონ ლარს მოიცავს და 232 000-მდე ბავშვს ეხება. თუ ადრე პაციენტის და მის ახლობლებს ჭირდებოდა სახლის გაყიდვა, მანქანის გაყიდვა, დაგირავება და ასე შემდეგ, ეს უკვე სახელმწიფო მაიღო თავის თავზე და საყოველთაო ჯანდაცვით პრაქტიკულად ყველა ნოზოლოგია ფინანსდება. ხარისხიანი ჯანდაცვა მოსახლეობისათვის ხელმისაწვდომი 10 წლის წინ შექმნილმა პროგრამამ გახადა. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით მოსახლეობის 94%-მა უკვე ისარგებლა. სახელმწიფომ კი 11 მილიონამდე სამედიცინო შემთხვევა, 7 მილიარდამდე ლარით დააფინანსა. 2015 წელს საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში ამოქმედდა ცჰეპატიტის ელიმინაცია, რომელსაც სპეციალისტები უპრეცედენტოს უწოდებენ. პროგრამაში 80,000-ზე მეტი ადამიანი ჩაერთო. ქვეყანა კი ცჰეპატიტის მკურნალობის კუთხით უპირობო ლიდერად იქცა. ჩატარდა რეგიონალიზაციის პროექტი, ეს არის ის, რომ ყველა კლინიკას განესაზღვრა პრაქტიკულად მისი დონე და პაციენტის მიღების სწორი პაციენტის სწორ ადგილზე. ანუ ყველა პაციენტი იყოს უნდა გადამისამართებული შესაბამისად იმ დონის კლინიკაში. ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებით 2025 წლის 1 იანვრიდან კლინიკებში სავალდებულო იქნება საერთაშორისო სტანდარტების აკრედიტაცია, რომელიც ინფრასტრუქტურის მოწყობას, აღჭურვილობას, მომსახურების ხარისხს, სამედიცინო პერსონალის რაოდენობასა და განათლების ვალდებულებას გულისხმობს. რეფორმების მიზანი კი საერთაშორისო სტანდარტების დანერგვა და მოქალაქეებისათვის ხარისხიანი სამედიცინო მომსახურების შეთავაზებაა.